ახლად ვაზრები ხიხ მდარული თავს, შენი აზრი დაკარგე და თან მიჰყვები სხვას. როცა ქეში აღარა გაქვს ვეღარ აცნობ ძმას, ფაქტი ორგანიზმს შხამ და ვერ იღებ ხამას. კაიფს ისე მიაწექი აღოლილ ხარ შარვს, დამორჩილდი სურვილებს და საკუთარ ნისკლავ. თუ კი სადმე დაინავხავ გზას აცდენილ ქალს, ადგები და ჰორიზონტს ვერ გაატან მაგ შანსს. რადგან სადღაც კარგავს და გვფანტავს. ვერ ბრუნდები უკან, რადგან მიზანიც სხვა გაქვს. ნუ ინდომებ სხვისას, როცა საკუთარი აქ გაქვს. შენი ცინი სხვაზე თან ირონიაც გკლავს. გავადრო, გახედავ გალილ გზას, სინანებს და ვერ გაიგებ როგორ შეხდი შარს. რამბენი რამის გინდა შენ თქმა, მაგრამ პირიდან არ მოგდის ხმა. კრიმინალს უტოვებ კვალს, ჯიბეზე ატარებ მინიგანს, რამდენ ღირმამ სახარჯავ თავს, გაგარჯავს და მაინც ურთხამ ნაპას. გონება ორად იყოფა, წარსულს და მომავალს იხმობოდა, რამდენის მიღწევა გინდოდა. რა სხვანაირად ფიქრობდა, რამდენს ეცნობდა, გამვლელსაც კი ცნობდა, არამლის ეშინოდა, თუ კი გზაზე დადით როდა, არ ნიშნავს რომ დაგიმონა, ასე შორსად პირბოდა. აზრი სადღაც მიქონდა, ამ დროს კი გითოლდა, ღმერთი უკან გიხმობდა, ის ისე ვერც ფიქრობდა, საკუთარ თავს არ ინდობდა. მითხარი რად გინდოდა, ეშმაკმა გაგიგონა და უკვე დაგიმონა. ახლა დრო არის მონანიების, უფრო დმად და ფიქრების, მორჩა დრო განდიდების, მხოლოდ მაგ ფიქრები. შორს ვერ გაფრინდები, მეც ვერ გაიზრდები და დრო აზრზე მოსვლის და მოხვჭავ ხრელი შრომის..